ეკა ანდრონიკაშვილის ამერიკული ოცნება და ბოლივუდური გეგმები, როგორც კი ცოტა დრო და ფული ჩამივარდება ხელში, გული შტატებისკენ მიმიწევსო. და ამ კითხვაზე რუსეთთან კულტურული ურთიერთობების აღდგენაზე რა აზრისხარ, ჩემი აზრით, ქართველი მსახიობები რუსულ კინემატოგრაფიაში უფრო მეტად დაემკვიდრებენ საკუთარ ადგილს, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჯერთი რუსული ენის ბარიერი არ არსებობს, კინემატოგრაფში ერთად დიდი ისტორია გვაქვს და რაც თავარია, რუსებს ქართველი მსახიობები უყვართო. კიდევ რასაც 19 წლის ქართველი ევროპისა და ამერიკის დასაპყრობად ემზადება 19 წლის გურამ რუსიტაშვილი ერთდროულად 12 ავტომობილის კბილებით გაწევას აპირებს. ის ჯერ კიდევ ძალიან პატარა იყო, როდესაც განსაკუთრებული ფიზიკური ძალა გამოავლინა 3 წლის ასაკში მამის ავტომობილი ბორდიურიდან გადააგდო. თანაც მაშინ, როდესაც მამა საჭესთან იჯდა. რაში იყენებს სუპერმენი ყავს არ ვიცი. რაში იყენებს 19 წლის ახალგაზრდა განსაკუთრებულ ძალას, უამბობს ეს ინტერვიუს დროს ჟურნალისტს და ხელით რამდენი კილოს აწევა შეგიძლიაო. სვამს კითხვა ჟურნალისტს და 350 კილოგრამიან შტანგას კისერზე ვიდებდა ბუქნებს ვაკეთებდა. რამდენი წლის 18 ის 19 წლის გურამ რუსეთაში და ემზადება ამერიკის და 3 წლის ბავშვმა მანქანა როგორ გადმოაყერავა ბორდიურიდან. მალე შემო ქუჩებში გამოჩნდეს სუპერმენი. ჩემთვის დაუჯერებელი. ანუ იმდენად მოიხმლე რომ კიდევ ერთი ციტატა უნდა წაგიკითხოთ. კვების განსაკუთრებული რეჟიმი გაქვსო, ეკითხება ჟურნალისტი. არა, როგორც ყველა ქართველი კაცი, მეც ისე ვიკვებები, თუმცა მინდა რომ რეჟიმში ჩავშდე და მხოლოდ ნატურალური პროდუქტი მივიღო. ისე ყოველდღიურად ერთმანეთში არეულ თაფლს, ნიგოს, ნუშსა და თხილს ვჭამ ზოგჯერ. ერთ ნატურალურ ცივრძესაც დავაყოლებ ხოლმეო. მე სორზას მეც მიყვარს. საკმაოდ ძლიერი. 350 კილოს მხრებზე რო დაიდო და ბუქნებს გააკეთებს, მე მოხლას ვამთავრებ, ცოტა ხანში ჩვენი სტუმრები იქნებიან პროექტ მაგთიფანის რეზერვისტები, ნათია თოდუა, აკე პატარაია, ომო მარგოლაშვილი და ნინო ზურიაშვილი. მაესტროს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ამინდის პროგნოზის და სტუმრები დაგიბრუნდებით. მაგვიძა რა პირდაპირ ეთერშია. გუშინ ტელეკომპანია მაესტროს ეთერში რეალური შოუ მაგთიფანის ლაივ კონცერტი გაიმართა. კონკურსანტები მაყურებლის წინაშე პირველად წარსდგნენ. დღეს ჩვენი სტუმრები არიან პროექტის რეზერვისტები, ნათია თოდუა, აკე პატარაია, ომო მარგოლაშვილი და ნანა ზურიაშვილი. დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა. მადლობა რომ გვეწვეთ, ვიდრე გავისაუბრებდეთ, მოდი ვნახოთ გუშინდელი ლაივ კონცერტი სკოლაში. ახლა შემოგვიერთდა. ახლა მე მგონი დადგა დრო, რომ გავიცნოთ ის ადამიანები, რომლებიც გარკვეულწილად გადაწყვეტენ ჩვენი კონკურსანტების ბედს. ანუ ჩვენი ღრმად პატივცემული, უსაყვარლესი და რაც თავარია უკომპეტენტურესი ჟიური. მას გადაცემ. ბატონო დავით, თქვენ რა სიტყვით? სემი ბლუ. ძალიან მნიშვნელოვანია მით უმეტეს ამ პროექტისთვის, სადაც ბენდი უნდა შეიქმნას. სიმღერაც მგონია რომ სოლოთი გვარშულა. რომ ტომ იორკიას ნაერად გემღერა, მაშინ მოძრაობაც
უნდა მოძრაობაში უფრო აქტიურნა ყოფილიყავი. ძალიან დიდ როლს თამაშობენ და კიდევ ერთხელ გავამწნევა. ფუკაშვილი ხოთ. ხოთ, გავამხრევოთ. შემდეგი გახლავთ სოფია აღაბიშვილი. სოფიამ. ასევე და მეოთხე აუთსაიდერი თაკო ანანიკიანი. ჩვენ დღეს მივიღეთ ქულების მინიმალური რაოდენობა, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს არაფრის დასასრულს. უბრალოდ ჩვენ ახლა გვაქვს შანსი ამ 4 აუთსაიდერიდან, პატივცემულო ტელემაყურებლებო, გამოვარჩიოთ ის ერთი იღბლიანი, რომელსაც აირჩევენ თავად კონკურსანტები, 6 ლიდერი კონკურსანტი, ანუ ფარული კენჭისყრის პრინციპით. მოდი პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ აზრი არ აქვს ხმების ჩამორიგებას, იმიტომ რომ უმეტესი ხმა დააგროვა 5 ხმა. ესო! ბიჭების ესეთ გადაწყვეტილებას ნამდვილად არ ველოდებოდი. რაღაცა შოკი იყო და ისეთი გახარებული ვარ მაგით და ისეთი ბედნიერი ვარ, რომ არ ვიცი რა ძალიან მიღარია. მადლობა ბიჭებო. გაუძარა პირდაპირ ეთერში ბრუნდება ჩვენ სტუდიაში სტუმრები არიან პროექტ მაგთიფანის რეზერვისტები. მოდი სანამ გავესაუბროთ წაგიხსნით ძირითად პრინციპებს. თითოეული კონცერტის შემდეგ 4 აუთსაიდერი ვლინდება, რომელთაგან ერთს მონაწილეები არჩენენ, ხოლო დანარჩენი 3-ის ბედი გადაწყდება მომავალი კონცერტის SMS-ების შედეგებზე. თუ 2 ადამიანი, რომელთაც რომლებიც დააგროვებენ ნაკლებ ხმებს, ისინი პროექტს დატოვებენ, ხოლო მათ ჩაენაცვლებათ 2 რეზერვისტი. როდესაც რეზერვი ამოიწურება, ამის შემდეგ პროექტს ტოვებს 1 ადამიანი, ფინალში კი 7 მონაწილე რჩება. სტუდიაში სწორედ ეს რეზერვისტები ყვანან, ესენი არიან ნათია თოდუა, აკე პატარაია, ომო მარგოლაშვილი და ნანა ზურიაშვილი. მოდი დავიწყოთ თითოეულს გავიცნოთ და ნათია მინდა კითხო, რა იყო შენი мотиваცია, როდესაც მაგთიფანში აპლიკაცია გამოგზავნე და თუ გაქვს მუსიკალური განათლება? მუსიკალური განათლება არ მაქვს და იქიდან გამომდინარე, რომ არც გამოცდილება არ მქონდა, გადავწყვიტე, რომ მოვსულიყავი ამ პროექტში და თან მომეწონა ის, რომ მხოლოდ ერთი არ არის გამარჯვებული, არამედ იქნება ბენდი, რომელიც საქართველოს არაერთ ტურნეზე წარადგენს და ეს იყო ჩემთვის ამან გადამადგმევინა ეს ნაბიჯი, რომ მოვსულიყავი და მეორე კასტინგზე არანაირად იმედი არ მქონდა იმის, რომ მოხვდებოდი 18 კაცს, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი კონკურენტები მყავდა, მაგრამ ალბათ საჭირო ჩათვალეს, რომ მეც მაგან ერთ-ერთი ყოფილიყავი და მიხარია, რომ დღესდღეობით აქ ვარ. მაინც რა არის უფრო კონკრეტულად რო გითხრა, შენი აზრით რას მოგიტანს ეს პროექტი? პოპულარობა, შემოსავალი, პროფესიული ზრდა თუ რა გქონდა მიზანი? მხოლოდ პროფესიული ზრდა. თუმცა შენ გინდა რომ გახდე პროფესიონალი მომღერალი და არა ეს რა თქმა უნდა, დიახ, და ეს დასაწყისი არის და დასაწყისისთვის ჩემი აზრით კარგი არის. შენ ხარ რეზერვისტი, ანუ შენი ბედი უნდა გადაწყვეტოს მაყურებელმა. შენი აზრით რა არის ის ძირითადი თვისება, რომელიც სხვებისგან გამოგარჩევს ძლიერი მხარერობით ხარ? რა რით გამოიჩევი სხვებისგან? რთული არ ეხა ეს რო ვთქვა, მაგრამ არ ვიცი, ანუ მე ის მიხარია, რომ 18-ვე არის ინდივიდუალურად განსხვავებული, ყველა სხვანაირად უმღერით და მომწონს მათთან ერთად ყოფნა და ჩემი აზრით მაყურებელზეა დამოკიდებული თვითონ როგორ ჟანრსაც და როგორ სტილსაც მღერის, იმ ადამიანს გადაარჩენს ალბათ, თორე მე როგორც კონკურსანტი თითქმის ყველა მონაწილე მომწონს, იმიტომ რომ კარგად მღერიან და კარგი მასალა არის დასამუშავებლად ყველა და ჩემი აზრით თითოეული მათგანი ღირსეული იქნება და გამარჯვებისთვის. უბრალოდ ეს მაყურებელზეა დამოკიდებული, რომელ ჟანრს მიაჭებს უპირატესობას. და თავისთავად ის იქნება გამარჯვებული. ნათია, ერთია სცენაზე შეასრულო კარგად სიმღერა, მეორეა ცხოვრობდე სახლში, სადაც 1000-ობით კამერა გაკვირდება და 1000-ობით მაყურებელი. რამდენად ხარ ფსიქოლოგიურად ამისათვის მზად?
მეჭერს შეგუება, მაგრამ მიხარია რომ რეზერვი ვარ იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ გარედან ვნახავ როგორი სიტუაცია არის. თან მიხარია რომ პირველივეზე არ მოვხვდი, იმიტომ რომ დიდი შესაძლებლობა იქნებოდა რომ მე გამოვარდნილიყავი ან აუთსაიდერი ყოფილიყავი და რეზერვისტობა მეხმარება იმაში, რომ ამ ყველაფერს შევეგუო და როცა შევალ, იქვე განვითარდება ალბათ მოვლენები, იმიტომ რომ წინასწარ ვერაფერს ვერ განსაზღვრავ, მით უმეტეს რომ რეალური შოუ, რეალიტი შოუ და კამერები არის ისეთ ადგილას, სადაც არც ვიცი და იქიდან გამომდინარე გამიჭირდება. მოდი მაყურებელმა უკეთ რო გაგიცნოს, ნახოთ შენი პორტრეტი, რომელიც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მომზადა. ნათიას შესახებ უკვე საკმარისი ინფორმაცია მივიღეთ, ახლა მეორე რეზერვისტი გავიცნოთ უფრო ახლოს, აკე პატარაია. მოგვიყევი გააცანი მაყურებელს უფრო კარგად შენ თავი რა საქმიანობ შენ თუ გაქვს მუსიკალური განათლება? არა, არანაირი, ესე იგი, დავამთავრე საერთაშორისო ეკონომიური. ბავშვობიდანვე რაღაც უფრო სპორტით ვიყავი გატაცებული, ფეხბურთი, კალათბურთი. მაგრამ ისეთ შეგრძნება მქონდა თითქოს წელი ცხოვრება რაღაც მაკლდა და როცა პირველად დავიჯერე გიტარა ხელში და რამოდენიმე თვე გავიდა, მივხვდი რომ ეს არის შენი მოწოდება. რამდენი წელია რაც მივხვდი რომ მუსიკა შენი მოწოდება? 6 წელია უკვე. მოდი სანამ უშუალოდ შენ თავზე გითხავ, გუშინდელ კონცერტს როგორ შეაფასებ? გუშინდელ კონცერტზე სანამ დაიწყებოდა ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ გენერალურ რეპეტიციას მაინც არავინ არ იხარჯებოდა ბოლომდე რატომღაც, ალბათ თავს ინახავდნენ და რაც დავინახე გენერალურ რეპეტიციაზე შევშინდი ცოტათი რომ არაოდ ესეთ სტამბეჭდა სანახაობა. ხო, მაგრამ აი როცა დაიწყო კონცერტი და არ გავჩერებულ ვარ. ძალიან გულშემატკივრობით. კარგი, რატომ მიიღეს გადაწყვეტილება რომ მოსულიყავი ამ პროექტში პირველ რიგში? რომელმა პირობამ მოგხიბლა? ნათიამაც ახსენა რომ ეს ბენდი არის რაღაც განსხვავებული სხვა კონკურსებისგან. აი ამან ითამაშა დიდი ფაქტორი ეს იყო თუ კიდევ რაიმე სხვა მიზეზები? და პირველი კონკურსია თუ არა ესეც მაინტერესებს. დიახ, პირველი კონკურსია. და არც არასდროს არ ყოფილა დაინტერესებული საერთოდ ამ პროექტებით, რაც ტარდებოდა საქართველოში. და აი ამ პროექტში მომიყვანა ჩემმა და არც ვიცოდი სად მოვდიოდი, ეგრევე დამირეკა, წამოდი გავიდეთ უნდა. მოვედით მაგთი კლუბში. არც მზად ვიყავი არაფერი. აი რო ჩავედი აქ ლაპარაკობდნენ რა, ანუ ბავშვებიც ლაპარაკობდნენ, ჟიურის წევრებიც, პედაგოგები. აი ყველაზე ისეთი мотивация რაც იყო, აი საკუთარი კომპოზიციებიო რა, ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ ამასო და